Saclomo Codoxia, Mohutsata, Shesa Parshi, Marjanishulis, Kuchazam, Debarek, Artarzis, Indurian, the Ensemble, Lakshmi, Stobrov, Damasakoeba, Mohutsabistis, Concert, the Gamartos, Mogher, Bitki, Matsk Mileo, Bagadastis. Ვანდელი ჩვენი კონცერტი ეს არის ასე ვთქვათ საქველმოქმედო სტუმრობა კათარზისში ეს იქნება დაახლოებით 1 საათიანი პროგრამა სადაც წარმოდგენილი იქნება ინდური საცეკვაო ნომრები და შემდეგ ალბათ გასაუბრება ამ ადამიანებთან ყოფილი ვარ და ძალიან ხშირად ტარდება ესეთი ღონისძიებები და დიდი მადლობელი ვარ ორგანიზატორებზე ყველას ვისაც რაც შეგვიძლია და რაღაცა დავეხმაროთ კატასის